მოსახლეობის პრობლემურია ბაზრის სადა მის მიმდებარე ტერიტორიაზე გარევაჭრობის, სახანძრო უსაფრთხოების, დასუფთავების წესების და სანიტარულ-ჰიგიენური კუთხით არსებული საკითხები. შემოვიდნენ განცხადებით, შემოვიდა სამსახურის დაწერას განცხადება, კოლექტიური განცხადება, სადაც აღნიშნული იყო, რომ გარკვეული პერიოდი ეს თანამესაკუთრეების მფლობელები და ეს მოვაჭრეები რაღაც სპათანხას იხდიდნენ, ეხლა უკვე სპათანხა იქნა დასახელებული და ამიტომ გამოიწვია აჟიოტაჟი. კონკრეტულად საუბარია აი ბაზრის ტერიტორიაზე არსებულ პავილიონის წინა მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ კიბეების თემაზე. შესასვლელი კიბე არავის არ აუძალია, ხეთქო ქალბატონი. აბძალვა რაშვაშიაც კიბესთან ერთად ის კიბე არის მის. შესასვლელი კიბე არის სერვიტუტი და ვით უნდა როგორ უნდა შეფრინდეს ადამიანს? სერვიტუტი და დაფრინული და საერთო მეტია კი ყველაზე. კიბე ვერ იაშინდა ბატონო დავიწყე როგორ იყო ის რო იყიდეს, მაშინ კიბე არსებობდა იქ არა? როგორ არის? აი არ ვიცი. მე არ მომ პროი ქა სამართლიანად და არის ადამიანთა გასაზრდელი. ეს ამოადგენს სამართლებრივად. სერვიტუტი სქემა. ეს სამართლიანად მოყვარ აბადე რასაც ხო და მე მაგის მოხრივა რომ არ უნდა კონდეს მაგის უფლება რომ დაუჯინოს აკა ერთი რაღაცა საუბრობ ეს შეიძლება ვიღაცა სიტყვი რა ადამიანებს აშინებს მაგრამ ვინმე დაუყენა იქ შესასვლელში ვინმე და შეუშალა მაღაზიაში შესვლაში ხელი ხوار დამგარა ის და შეიძლება ვიღაცა საერთოდ სიტყვი რა აშინებენ იმის გამო რომ მას არა აქვს შესაბამისი ინფორმაცია და რაღაცას მოქმედებენ ამას არ გამოვიცხოვარ კი მაგრამ ეს ადამიანების ზეწოლაზე და ფსიქიკაზე არ მოქმედებს ყოველდღე ასეთ რეჟიმში მუშაობა რომ ზეწოლას ამხორციელებს ვიღაცა კი გასაკარაკო თვითმართველობის გადასაცემად არანაირი სასამართლოსი არა ეს მისია მისი მაშინ რომ ვისაუბრეთ ჩვენ და იქ ადამიანებს ოშე ერთმა მხარემ გითხვა რომ ამ კიბეში ფულსო ფულსო მაგრამ მე მეორე მხარემ თქვა რომ მე კიბეში ფულს არ თხოვ არა, ხოლო უსაფრთხოების და იქ დასუფთავების და იმის უნდა უნდა თვითონ მოაწესრიგო უნდა არ გადავიხდეთ. ახლა შეიძლება მე სხვა რაღაცას მეუბნებიან და თვითონ მოაწესრიგო. ეს ფორმალური ფარიასია. ფორმალური ფარიასია. ადამიანები იქ. მაგრამ რეალურად რა არის? ხას დასუფთავებს. იმაში 50%-იან იმაში რომ უსაფრთხოების და დასუფთავების და რაღაცა. რა უნდა რო ამ კიდეზე თქვენ დავაყენო. ვერც განიგებს და ვერც ვერავის ვერ დააკენებს იქა რომ მაგას დებატონის შეუკრხოს შეესაბამება. შეესაბამება. როგორ შეგვი წავიდა და შეიძლება განცხადება სასამართლოში როგორ ხო შეიძლება შეიძლება დაგამეც. ვერ ვერიუაციე ბრატოს ხო? ფაქტი კომპლექსური სიტუაცია სერიოზულია. შეიძლება გაიმიორეთ ის ჩვენი რომელი ძალი ახლა ბძანეთ. სერვიტუტი რომელი ტერიტორია დათვლილი თუ შეიძლება ვიქნა. აი შესასვლელი, შესასვლელი, სადაც არის მაღაზიის კარები, სადაც შენის მაღაზიის კარები, სადაც არის მოთავსებული მის პირდაპირ მდებარე შესასვლელი კიბე არის სერვიტუტი. ტერიტორიაზე უნდა ჩვენ ოპოზიციო კამათობი და აი სანაპირო ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა. იქ ტერიტორიაზე სახელმწიფო გარკვეული ტერიტორიები დატვირთა სერვიტუტით. თუ ხარ საქმისკურში. არა, არა. ხო, აი საქმის ადგური მაგალითად დატვირთა სერვიტუტით. გადასანეური არქი დატვირთა სერვიტუტით სახელმწიფო ეკონომიკის სამინისტრო. იმიტომ რომ კონდეს შესაძლებლობა სახელმწიფოს თუნდაც კერძო ტერიტორიაზე თუცა სახელმწიფო დანიშნულების და სახელმწიფო ინტერესია გაატაროს მისი ზომები. იმიტომაც არის ის სერვიტუტი დატვირთული იქ. ხო, სახელმწიფო შეუძლია მიიღოს ზომები.